ბატონო ტელემაყურებლებო, თქვენ დღეს ხედავთ ეკრანებზე ჩემს გამოსახულებას. გესმით ჩემი ხმა. სამწუხაროდ ყოველივე ამას მოკლებული ვარ მე. ხელო, არ მაქვს უფლება ამერიო სენა. წავიბორძიკო, დავლიო წყალით უყელი გამიშრება, ლაპარაკეთ. ბედნიერი ხალხი ხართ ტელემაყურებლებო. თქვენ მიყურებთ, რის საშუალებასაც სამწუხაროდ პირადად მოკლებული ვარ. თქვენ გაქვთ ერთი დიდი უპირატესობა. საკმარისია გადაატრიალოთ ჩამრთველი, რომ ჩემი გამოსახულება გაქრეს ეკრანიდან, მაგრამ ამას თქვენ არ იზამთ. თქვენ სანახაობებს დახარბებულნი. მიცნობდეთ, მე ვარ გურამ რჩეულიშვილი, წერალი და პოეტი. ზოგს ეღიმება. ხედავთ თურმე? მეც ვხედავ. ო, რა ამაყად უყურებს თავის ოჯახის წევრებს, ან თავის ამხანაგებს, ან თავის შვილიშვილებს. ის მიცნობს მე. ერთხელ ერთად ვიმგზავრეთ მატარებლით, ან სუფრაზე შევხვდით, ან მილიციაში გავათენეთ ღამე. ნეტარ არიან მორწმუნენი. მითხრა ზოიამ, როცა მთვრალი ცოლად წაყვანა შევპირდი. ჭეშმარიტად ვთქვი მეც, მაგრამ გადავუხვი. თქვენს წინაშე მე დღეს გამოვდივარ, როგორც მწერალი და მოქალაქე. ვეცდები გავამართლო იმედები. 20 სიტყვა ჩემი ნაწარმოებების შესახებ. მე იქ, ესე იგი ნაწერებში, ვცდილობ წერო ჩემ თავზე. ეს ერთადერთი ადამიანია, რომელზეც ღირს საერთოდ წერა ან ლაპარაკი. ო, როგორ ვგევართ ჩვენ ერთმანეთს. არა, ბევრი თქვენგანი კარგად მიცნობს. ბევრს ახლაც აქვს ჩაკეცილი ჩემი წიგნის, რომელიმე ფურცელი დაუდევს სასტუმალთან. ისინი მათზე დამაძინებელი ფხვნილივით მოქმედებენ. ჭეშმარიტება კეფას გავს. ვიცით სად არის და ვერასოდეს დავინახავთ, ამბობს ჩემი ერთ-ერთი მოთხრობის გმირი. ჭკვიან მკითხველს აღარ უნდა ბევრი განმარტება. ის ხვდება და იღიმება ყოვლის მცოდნე ღიმილით. ის დარწმუნებულია, რომ ნოველის დაწერამდე ავტორი საფუძვლიანად გაეცნო ჰეგლს, კანტს და რაღაც ახალს და სახიფათოს ამბობს. ეშმაკმა იცის, ახალია. იქნებ კარგია, და ეს ხვებმა გამოთქვან აზრი. ო, ეს გენიალურია. ეს ახალია. ეს იძახიან პროგრესულად განწყობილი ფენები. ისინი სხვა ლიბერალურ შემფასებლებთან ერთად დაძრწიან სამხატვრო გამოფენებზე. ერთმანეთს თელავენ ნამუშევრების წინ, ტვინს იჭყლეტენ და ყველაზე ძალიან ისაწუხებთ, რომ დარბაზში დახუთული ჰაერია. ვიღაც მოკრძალებით წამოისვრის ფიროსმანის სახელს. ის გენიალურია თავისი უბრალოებით, მაგრამ მხატვარი მკვდარია და ბევრს ნუვილაპარაკებთ. პიკასო? ო, პიკასო. ო და ო მათ. გაახილეთ თვალები. გესმით მე გეუბნებით ამას. გირჩევთ შეეშვათ პიკასოებს. აიღეთ მათგან მხოლოდ მანერა. ნუ გადახვალთ უცხოეთისკენ. ნუ ყვებით სალონის მატრაბაზებს, რომლებიც შენატრიანი ქაურ ცეკვა. ეს ერთადერთია, რასაც ისინი ხედავენ საზღვარგარეთულ პროგრესში და არიციან, რომ იქ ყოველდღე დადის ხალხი ეკლესიაში. გალობს, უსმენს ლოცვებს. მათ ადრე დაანებეს ღმერთის რწმენას თავი. მაგრამ ეს რწმენა მუდმივია ძირებისადმი და პატიოსნებისადმი. იყავით პატიოსანი, იარეთ სიონში. აღადგინეთ და მოხატეთ დანგრეული ქართული ეკლესიები. მისი კედლები მოქცემენ ხატვის ახალი მანერის შერწყმის საშუალებას ქართულ ეროვნულ ძირთან. ისევ როლში შევიჭერე. რამდენმა გამოთიშა უკვე თავისი ეკრანი. იყავით ქრისტიანები. მე გლანძღავთ, მაგრამ იცოდეთ, მე მოყვარე ვარ. გაიხსენეთ ილიას გონიერი ნათქვამი. ამ სიძულვილში რაოდენი სიყვარულია. ვიცი, ხელოვნებაზე ლაპარაკმა დაგღალათ.
მე მინდა ცოტა წავიჭორაო ჩემი ცხოვრების შესახებ. აი, ისევ გეძლევათ საშუალება, გაიგოთ სხვაზე რაიმე და დამალოთ თქვენი თავი. არა, ამას თქვენ ხელიდან არ გაუშვებთ. ეს არის სიამოვნების საზღვარი. მე დავიბადე თქვენთან ერთად. გავიზარდე თქვენთან ერთად. ჩვენ ყველა ვიზრდებით ერთად. ვსწავლობთ ერთმანეთისგან. მაგრამ თქვენგან განსხვავებით. მე დავდივარ გაღეღილი გულით. და მძიმე მაღალყელიანი ფეხსაცმელებით. მე შეგპირდით მომეყოლა ჩემი პირადი ტკივილების შესახებ. ეს მაინც სიყვარულია. ქალის სიყვარული. ყოველგვარი კავშირის გარეშე ხელოვნებასთან და მშვენიერებასთან. ერთხელ მე და უფეხო ფეხსაცმელების მწმენდავი ბაქირა ვსვამდით ერთად. სხვათა შორის ასე ხშირად მეორდება. ბაქირა პატიოსანი ადამიანია. ის პოეტია თავისი საქმის. ის არ ყისმის დროსაც კი არ ტყუის, როგორ არ აგგავთ ის თქვენ, ისევ გადავხვიე. ბაქირასთან ქალების შესახებ ჩამოვარდა ლაპარაკი. ძალიან მიყვარსო თქვა. ოღონდ საშინელი ზიზღიანი გული მაქვსო, თუ გოგო არ მომეწონა, ისე ვერ ვაკოცებო. მერე წავედით მის სახლში. იქვე დაკვდა ის, ვისაც ბაქირა კოცნის. 40 გადაცილებული ბინძური დედაკაცი. ხომ კარგია უთვალი ჩამიკრა ბაქირამ. რატომ კაც ქალი მეც მომეწონა? წამიერად. შევთანხმდით. როცა ვილაპარაკებთ სიყვარულზე, გარეგონობას თავი დავანებოთ და ჩავთვალოთ, რომ ის, ვინც ჩვენ გვიყვარს, ულამაზესია. პირველი, რომელმაც გამაცნო ქალი იყო, ჩვენი მოსამსახურე, 20 წლის გოგო, მარინა, რუსი. მე მაშინ ვიყავი 13-14. სულ დამავიწყდა. ბავშვები 16 წლამდე საღამო სატელევიზიო გადაცემებზე არ დაიშვებიან. სასწრაფოდ მოაშორეთ ეკრანებს, დაუცეთ ყურებში ბამბები და გააგდეთ მოსამსახურე გოგოებთან ერთად მეორე ოთახში. რა იცით თქვენ სხვისი ბავშვების და განსაკუთრებით საკუთარი შვილების შესახებ? რა იცით თქვენ, რომ ბავშვები უფრო უბედურები არიან, ვიდრე დიდები? რომ მათ გაცილებით მგრძნობიარე გულები აქვთ და ერთი სულ უმნიშვნელო სიტყვა უფრო მოქმედებს მათზე, ვიდრე თქვენზე სამსახურიდან მოხსნა და სხვა რაიმე უსიამოვნება. მე ყოველთვის მიყვარს ვინმე და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ვიცი ვინ არის ის. აი მაშინ ვკარგავ ყოველგვარ თავშეკავებას, ყველაფერს. მაშინ ვარ უკეთილესად უბოროტესი. მაშინ მე აღარ მყოფნი სიყვარული. უფრო და უფრო მეტი მინდა, მეტი და ვიწვევი. აი ამ დროს იწყება ჩემი შეყვარება. ამ დროს მოვიდა ჩემთან ანა კარენინა, რომელიც ვერ დაეტია თავის სიყვარულში. მე მიყვარდა ანა კარენინა. მან რამოდენიმე ღამე გაათია ჩემთან საწოლში და წავიდა ისეთივე უმწიკლო, როგორიც მოვიდა. გაქრნენ ლანდები. დარჩა საწერკალამი და არაღი. დარჩეთ თქვენ მოსკოვის ბარის ლოთებო და სადგურის ბოზებო. მე ვცდილობ შეგიყვაროთ თქვენ. სხვა კავშირი ჩემთვის წარმოუდგენელია. მომიტევეთ. ჩემი გამოსვლის ბოლო ნაწილი არეულია. მაგრამ ის გაცილებით ახლოა გულთან, ვიდრე ყველაფერი სხვა. მე მასე გულქრელად არ შემიძლია წერა და ლაპარაკი.